მეორე დღეა გორის საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობს, სადაც ქართული მხარის გარდა 4 ქვეყნის, უკრაინის, პოლონეთის, ლიტვასა და ლატვიის დელეგაციები მონაწილეობენ. დიპლომატიური შეხვედრის მეორე დღე საკუთარი ქვეყნებისა და რეგიონების წარმატებული პროგრამების პრეზენტაციებს დაეთმო. ნაჩვენები იყო რამდენიმე სოციალური ვიდეორგოლი, სადაც საქართველოს მეგობარი ევროკავშირის წევრი ქვეყნების მდგომარეობა იყო ასახული. უცხოელი სტუმრების გარდა გორის, ქუთაისის, თბილისისა და კიდევ რამდენიმე თვითმმართველი ქალაქის წარმომადგენლებიც სტუმრობდნენ. თათია გოგოლაძე ფორუმის დეტალებით. საერთაშორისო ფორუმის მეორე დღე პრეზენტაციებს დაეთმო. დელეგაციის წევრებმა ქართულ მხარესთან საკუთარი რეგიონების განვითარების შესახებ სპეციალური მოხსენებები გააკეთეს. უმრავლესობამ ამის მაგალითად ვიდეორგოლებით წარმოადგინა. ერთ-ერთმა სტუმარმა ლიტვიდან კი საკუთარ რეგიონში არსებული საწარმოების პროდუქცია გამოფინა. ყველისა და ძეხვის ასორტი უცხოელ სტუმრებთან ერთად გორელებმაც დააგემოვნეს. 300-ზე მეტი საკუთარი საწარმო ფუნქციონირებს ჩვენს რეგიონში, მათ შორის ლუდის, ძეხვის, რძის პროდუქტების და სწორედ ეს ნაწარმი წარმოგიდგინეთ დღეს აქ. თქვენს ტრადიციულ კერძებს თუ გავითვალისწინებთ, შესაძლოა ამ პროდუქტებმა ვერ გაგაკვიროთ, თუმცა მაინც მიმაჩნია, რომ თქვენს მოწონებას დაიმსახურებს. Მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ფორუმი და ამას იმიტომ ვამბობ, რომ დაახლოებით 20 წლის წინ, როდესაც პოლონეთი ცდილობდა ევროკავშირის წევრი გამხდარიყო, ჩვენ თქვენსავით უყურებდით დასავლეთს. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისინი, რას გვეტყოდნენ, რას გვირჩევდნენ, იმიტომ რომ მათი გამოცდილება ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო. მე უკვე რამდენიმე დღეა ვეცნობი, როგორ მუშაობენ თქვენი თვითმართველობები და შემიძლია ვთქვა, რომ მოხარული ვარ თქვენი სტუმართ მასპინძლობით. Это из для меня очень пикно. Дипломатиურ შეხვედრაზე უცხოელი სტუმრების გარდა თბილისის, ქუთაისის, მარნეულის და კიდევ რამდენიმე თვითმართველი ქალაქის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების სამსახურის უფროსმა შეხვედრაზე ევროკავშირის ახალი ინიციატივა გააჟღერა, რომელიც გულისხმობს მერების შეთანხმებას ეკონომიკური ზრდისთვის. მუნიციპალიტეტებს შესაძლებლობა ექნებათ მოიფიქრონ პროექტები და გრანტები მოიპოვონ. Муниципалитетებს შეუძლიათ მოიფიქრონ ახალი პროექტები, ახალი კონცეფციები სხვადასხვა მუნიციპალიტეტთან ერთად და მოითხოვონ გრანტი ამ მიმართულებით. ამაში ჩართულია როგორც საქართველო, ასევე უკრაინა, ბელორუსია და აზერბაიჯანი. იქნება მუდმივად კომუნიკაცია მათთან და იქნება მუნიციპალიტეტებთან იდეა რომ შევქმნათ კონსორციუმი ერთად. საინტერესო პრეზენტაციები მოვისმინეთ, ჩვენ შევინსკუდა შევეცადეთ რო ქალაქის და რეგიონის პრეზენტაცია გაგვეკეთებინა, წარმოადგინა ქუთაისი და იმერეთი და მცირე საზოგადოების წინაშე. ვფიქრობ რომ საინტერესოა განსაკუთრებით როცა რეგიონები ასეთ კონფერენციებს მასპინძლობენ. მე მინდა აგორს მიულოცო ასეთი კარგი კონფერენციის, კარგი ორგანიზების ორგანიზება და დამატებები უსურო მომავალშიც ჩვენ მზად ვართ რომ აქტიურად ვითანამშრომლოთ ყოველთვის ამ კუთხით. ფორუმის ფარგლებში რეგიონული თანამშრომლობის დოკუმენტიც შედგება და მეგობარი რეგიონების გუბერნატორები ხელს ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერენ. მთელი ამ პროცედურების შინაარსი არის კადრების მომზადება და ფინალში რაღაცა კონკრეტული რესურსის მოძიება. შარშანდელი წელის მოლაპარაკება თქვენი თვით რომ დასრულდა, რომ ჩვენ უკვე გამოყოფილი გვაქვს 100,000 ლარი, რომელთაც კონსულსკის სკვერს დავამთავრებთ. ამას გარდა ჩვენი მუნიციპალიტეტის 10 თანამშრომელი სხვადასხვა სამსახურებიდან გაივლიან სტაჟირებას პოლონეთში და ორი თანამშრომელი გაივლის სტაჟირებას ბრიუსელში. ჩვენ ამ ფორუმზე ყველას ვიწევთ, ვისაც აქვს დაინტერესება, რომელ ქალაქსაც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლობა რაც დაწყებული, უნდა გავრცელდეს მთლიანად საქართველოსზე და ამიტომ ყველა სოლისტვის ჩვენი კარი ღია. გორის მეორე საერთაშორისო ფორუმი გუშინ დაიწყო და კიდევ ორ დღეს გაგრძელდება.